კლიენტი ავიყვანე რაჰმანის რაიონში. საით მიდიხარ, ზია? პირდაპირ წადი. გზაში გადავწყვეტ. ალბათ რთული სამუშაო გაქვს. სტამბოლის მიხვეულ მოხვეულ ქუჩებში გიწევს სიარული, ასეა? Hem de nasıl amca? არ მკითხო, ზია. ეს ტაქსი შენია? Benim amca. ჩემია, ზია. 25 წელი. მეოთხედი საუკუნეა. მეოთხედი საუკუნის განმავლობაში თუ ვერ აპატიე ადამიანს, ეს უკვე სისულელეა. ასე არ არის, ძვირფასო. Amca vallahi anlamadım. მაპატიეთ, ვერ მიგიხდით. იმის თქმა მინდა, რომ შეგიძლია გადასცე მათ. თუ კი ჩემი სული სჭირდებათ, ამით დავამთავროთ ყველაფერი. წაიღონ ჩემი სული. რაზე ლაპარაკობ, მოხუცო, ისე ლაპარაკები. თუ ამით უნდა დამთავრდეს ყველაფერი და დამთავრდეს. თანახმავა. მაგრამ მანამდე თქვას, ხო? პირობა დადოს. ზია, მე მგონი ტაქსი შეგეშალა. ან მითხარი მისამართი და მიგიყვან. ძმობილო, ჯერ მიპასუხე. სადენები რატომ გადაჭერი? მანქანა შენი არ არის, ეს ცაცია მძღოლის ტაქსია. ნახე სად დგას საფერფლე. შენ კი მარჯვენათი ატარებ მანქანას, ან და ფოტო სარკეზე. ან დიდი ხანი არ გამოგიცვლია ეს ფოტო, ან შენ არ ხარ ამ ტაქსის მძღოლი. İyi misin dayı? კარგად ხარ, ზია? Demişti. კი მეუბნებოდნენ შენზე. İyidir demişti. ცოტა უცნაურიაო. 25 წელი შემისრულდება? Hayır. არა.